გამარჯობა მეგობრებო, საჭმელი და სოუსები, მოდით აბა ვნახოთ. ჩიფსი და გუაკამოლე. არ გამისინჯავს გუაკამოლე, ამიტომ არ ვიცი. ორცხობილა და რძე არ მიყვარს საერთოდ, ამიტომ no. ვაშლი და კარამელი. ამბობენ რომ ძალიან გემრიელია, მე არ გამისინჯავს, მეშვიდეზე იყოს. კარტოფილი და კეჩუპი, ნუ რა თქმა უნდა, პირველზე chicken stripes and white gravy, white gravy, gravy, gravy რა არის? არ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ მეექვსეზე. Fish sticks და მიყვარს, აი ესენი მიყვარს მეოთხეზე. Cheese sticks and marinara, marinara, რაღაცა მარინადი. Cheese sticks, ყველი სტიკები, არ ვიცი. პიცა და ranch, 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 არ ვიცი ranch სოუსი რა არის. ეს უფრო ამერიკული სოუსებია. სტეიკი და A1. აზე არა ვარ. Strawberry and chocolate, კი ბატონო, ეს ძალიან პირველი და მეორე გვეცნობა, გვიყვარს და ვაკეთებთ ხშირად. დანარჩენები სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან უცხოა ჩვენთვის. ბევრი ლაიქები და კომენტარები გამომიწერეთ და პაკა.